Sagamom shvidobisa, tkuen uqureb dghis mtavar sainformatsio gamoshvebas. Me Georgi Dolidze var. Guriis gubernatorma sareabilitatsio tsentris aghsazrdelebs sachukrebi gadasa. Ძალიან კარგია რომ ასეთი ყურადღების ქვეშა ვართ და ჩვენ არ უძნობთ ყურადღებით. Ჩვენ მართლაც სრულფასოვანი ადამიანები ვართ და ჩვენც ვცხოვრობთ. სანდა კლაუსმა დღეს ოზურგეთელ პატარებს ტკბილეული დაურიგა. ჯერა სანტაში და ზოგს რო არ ჯერა, მინდა დავაჯერო რომ სანტა მართლა არსებობს და ერთმშვენიერ ერთ დღესაც თქვენს მოგიტან საჩუქარს. წარმატებული სპორტსმენები სპორტის განვითარების ცენტრში დააჯილდოვეს. მიხარია რომ პროექტი ჩაეყარა საფუძველი. ნამდვილი სტიმულია ყველა სპორტსმენისათვის და მადლობას უხდი ამ პროექტის ორგანიზატორებს. დღეს გურიის გუბერნატორი გიორგი ჩხაიძე და ბიზნესმენი ბეგი სიორიძე შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა სარეაბილიტაციო ცენტრს ესტუმრნენ და ბენეფიციარებს საახალწლო საჩუქრები გადასცეს. შეზღუდული შესაძლებლობების სარეაბილიტაციო ცენტრში ახალი წელი ნაადრევად მოიყვანეს. პატარა ბენეფიციარები 2014 წელსა და ცენტრში მობრძანებულ სტუმრებს სიმღერით შეეგებნენ. გურიის ახალი გუბერნატორი გიორგი ჩხაიძე და თხილის საექსპორტო კომპანიის ხელმძღვანელი ბეგი სიორიძე სარეაბილიტაციო ცენტრს საჩუქრებით ეწვივნენ და ბავშვებს ახალი წელი ტკბილეულითა და სურსათით მიულოცეს. მეწვია ჩვენი ახალი გუბერნატორი, რომელსაც არ ვიცნობთ, მოვიდა დაგვაფასა, გაგვიცნო. ასევე იყო ჩვენი მუდმივი მეგობარი, ხარდამჭერი და გვერდში მდგომი ბატონი ბეგი სიორძე, რომელიც ყველა წელიწადს ყოველთვის გვიკეთებს აი ამ საახალწლო საჩუქრებს. და რა ვიცი, მე მინდა რომ ბავშვების სახელით და თვითონ ორგანიზაციის სახელით მე მადლობა გადაუხადო ყველას და ძალიან კარგია რომ ასეთი ყურადღების ქვეშა ვართ. ჩვენ არ ვგრძნობთ ყურადღებით, ჩვენ მართლაც სრულფასოვანი ადამიანები ვართ. როგორც ყველა ადამიანს ამაზე რა ემოცია შეიძლება ქონდეს, რა ვიცი, არაჩვეულებრივი სასწაული ბავშვები გეუბნებით, ეგეთი ემოციური საღამო ჩემს ცხოვრებაში პირადად არ ყოფილა. ძალიან დადებითად განმუხტული სასწაული ბავშვები არიან და ძალიან ულამაზესი ღონისძიება შემოგთავაზა. გურიის შეზღუდული შესაძლებლობების სარეაბილიტაციო ცენტრი ძველით ახალი წლისთვის მასშტაბური კონცერტისთვის ემზადება. დღეს უამრავი პატარა თეატრალურ მოედანზე სანტა კლაუსის შესახვედრად შეიკრიბა. თავლის ბაბუამ პატარებს ტკბილეული დაურიგა. ოზურგეთში წინა საახალწლო განწყობა უკვე იგრძნობა. თეატრალურ მოედანზე დაიდგა ნაძვისხე, იმართება კარნავალები. დღევანდელი დღე კი განსაკუთრებული იყო. ახალი წლის მთავარი გმირი სანტა კლაუსი შორეული ლაპლანდიიდან პატარებს საჩუქრებით ხელდამშვენებული ეწვია. მართალია, პატარებმა სანტასგან საჩუქრები უკვე მიიღეს, მაგრამ ახალი წლის ჯადოსნურ ღამეს საკუთარი სურვილების ასრულებას ელიან. ძალიან ბევრჯერ გავუგზავნე სანტას ახალწლო წერილები და არ მოველოდი მისგან საჩუქარს. ერთხელაც ერთ ახალწელს მომიტანა საოცარი ზღაპრების წიგნი. ძალიან გამიხარდა და მის შემდეგ მჯერა სანტასი და ზოგს რო არ ჯერა, მინდა დავაჯერო რომ სანტა მართლა არსებობს და ერთმშვენიერ დღესაც თქვენს მოგიტან საჩუქარს. წერილები რომ არ მიმეღო აქ არ ჩამოვიდოდი რა თქმა უნდა. საჩუქრების ჩამოუტანე, ძალიან გახარებული იყო ყველა. ამ სიხარულმა მეც გამახარა. მინდა მადლობა უთხრა ამ ყველაფრის ორგანიზატორებს, ვისაც ეს პროექტი გააკეთა და ისევ და ისევ ახარებენ პატარა ბავშვებს და ამხელა სიხარული და ამხელა სიყვარული მოაქვს. სანტა კლაუსის სტუმრობა კულტურის სამსახურმა თეატრალურ მოედანზე კონცერტით აღნიშნა. ორიათასამეტი წლის წარმატებული სპორტსმენები და მწვრთნელები ოზურგეთის სპორტის განვითარების ცენტრში ფულადი პრემიებითა და საჩუქრებით დააჯილდოვეს. ორიათასამეტი წლის საუკეთესო სპორტსმენების დაჯილდოების მიზნით გამართული ღონისძიება ქართულ ხალხური ცეკვების ანსამბლმა გურიამ გახსნა. სულ მალე კი წარმატებული სპორტსმენების ვინაობა საზოგადოებისთვის ცნობილი გახდა. ბერძნულ-რომაული სტილით მოჭიდავე ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატების პრიზიორს ლევან ქავჟარაძეს და ძლიოსნობაში ევროპის ჩემპიონს ნიკა კარტავცევს მწვრთნელებთან ალექსანდრე ბოლქვაძესთან და მარინა კოტრეკაძესთან ერთად სპორტის განვითარების ცენტრისა და ადგილობრივი მუნიციპალიტეტის ორგანიზებით ფულადი პრემიები და ფასიანი საჩუქრები გადაეცათ. მიხარია რომ პროექტი ჩაეყარა საფუძველი.
ნამდვილად სტიმულია ყველა სპორტსმენისათვის და მადლობა სუხტი ამ პროექტის ორგანიზატორებს. დღევანდელ დღეს მიულოცავ ყველა სპორტსმენს და ასევე ყველა მწვრთნელს. ეს ძალიან დიდი ტრადიცია დამკვირდა ოზურგეთში, რომელიც სამომავლოდ იმედი მაქვს, რომ კიდევ უფრო ხორც შეიზღამს და უფრო გამამაზდება, იმით რომ უკეთესი შედეგები იქნება. არის არაჩვეულებრივი ღონისძიება, მე მოხარული ვარ, რომ თუნდაც მწირე შესაძლებლობიდან გამომდინარე, რაც ფიზიკურად მე რამდენადაც მითხრა გამგებელმა, რაც გამოინახა, იმით მოახერხეს ის, რაც დღეს ყველამ ერთად ნახეთ. შეძლების დაგვარად იქნება მცდელობა, რომ უფრო გაიზარდოს მასშტაბი დაფინანსებისას და რაც თავარია სპორტსმენები გაიზარდონ, რომელსაც უფრო მეტი იქნება, რომელსაც უნდა ჯილდოს გადაცემა. ორგანიზატორების განცხადებით წლის წარმატებული სპორტსმენების გამოვლენა ტრადიციულ ხასიათს შეიძენს, რაც ყველა სპორტსმენისთვის სტიმულის მიმცემი იქნება. რეგიონში მოსალოდნელ ლამინდის პროგნოზს ტრადიციულად ჩემი კოლეგა ნათია მუქერია წარმოგედგინდა. მე ისევ დაგიბრუნდით ჩემს უკან, როგორც ხედავთ, არის ჩვენი საახალწლო ნაძვისხო, რომელიც ძალიან ლამაზად არის მორთული და ყველა პატარას და დიდის გულს ახარებს. რაც შეეხება რეგიონში მოსალოდნელ ყოველდღურ ამინდის პროგნოზს, წინ გამოსასვლელი დღეებია, ასე რომ თავაზობთ ორდღიან ამინდის პროგნოზს, ხოლო ოზურგეთში სინოპტიკოსები ვარაუდობენ მზიან ამინდს. არის მაქსიმალური ტემპერატურა, დღეს დაფიქსირდება 17 გრადუსი, მინიმალური ნავარაუდები არის 10 გრადუსი. რაც შეეხება კვირადღე იქნება ცვალებად ღრუბლიანი, დღე-ღამის განმავლობაში არის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა დაფიქსირდება 10-18 გრადუსი. ლანჩხუთში ხვალისის ნავარაუდები არის ასევე მზიანი ამინდი, დღე-ღამის განმავლობაში ჰაერის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება ასევე 10-17 გრადუსი. კვირადღე იქნება აქაც ცვალებად ღრუბლიანი, ჰაერის ტემპერატურა დღისით გათბება 19 გრადუსამდე, ხოლო მინიმალური დაფიქსირდება 11 გრადუსი. რაც შეეხება ჩოხატაურს, აქაც ნავარაუდები არის მზიანი დღე ხვალისთვის, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ დაფიქსირდება 16 გრადუსი, მინიმალური ნავარაუდები არის 12 გრადუსი და კვირადღე იქნება ცვალებად ღრუბლიანი ასევე, თუმცა არ დაფიქსირდება ნალექი. დღე-ღამის განმავლობაში კი ჰაერის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 10-17 გრადუსი. მე ამით დაგემშვიდობებით, გმადლობთ ყურადღებისთვის, წარმატებებს, წარმატებულ შაბათ კვირას გისურვებთ. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგაცნოთ. დღევანდელი საინფორმაციო გამოშვება დასრულებულია. მე ორ შაბათამდე გემშვიდობებით, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.